არ მინიმუმ. შეიძლება. ბიჭო, ბენე ხო იცი ვარ გას? ა. მე-19 კალონკას ყიდის 24 მილიონში ძმა. მე-13? მე-19. მე. მე-19 კალონკას ყიდის. ეხა უყურე რა, რა თემა არის. მარტივად რო აღიხსნა. ბიზნესის ყიდვა რამე არ აქვს. თუ აი ტედის ბიზნესს არ დაითრევ, ან IMS-ის ზევით რო იმას არ დაითრევ რა. ამ ორი ბიზნესის გარდა რამე არ ვარგა უკვე. ბიჭო, რავი, ტედი მითხრა მე-14 კალონკაო. მე-19 კალონკას ყიდის? ბიჭო, მე-19-ს ბენე ყიდის და ტედი მითხრა მე-14 კალონკა. მე-14 კაი არის. არა, ეგ მე-19 არ ღირს რა. ტედის კალონკა კიდე ტედი იაფად არ მოგცემს ესე გეტყვი მე. ვინ? ტედი იაფად არ მოგცემს თუ გაყიდის ხო? დი? თავი გესმის? მესმის გას. ანუ ტედი იაფად არ მოგცემს თავის კალონკას. ბიჭო, რომელი ჩვენი ტედიზე იძახი? ხო, ჩვენი. რომელი კალონკა გაქვს? მე-12. ხო, მე-14. მე-14 არა, მე-12 ისა. მე-14? ბიჭო, ის ზემოთ როა? ხო, იცოდე გეტყვი. ზედა სხვისი არის, ქვედა არის ამის IMS-ის ქვევით რო გეტევ შემოსასვლელი. შემოსასვლელი. მოიცა ის. ვაკეთებს ეგ კალონკა, მაგრამ განშოპის გვერდზე როა მაგაზე იძახი? მეცადე გეტყვი. ხო, იმის რა ქვია, მოტოების მაღაზიის ქვევით. ის მოიცა ერთ მე-18 არის ეგა. მე-18-ს მიჩვენებს აქ. აი და ეგეც მაგრას წერს? ბიჭო, ეგ წერს, კი. მე-14 მინდა ბიჭო მე. ეს ეხა მივხვდი რა მანქანას ამაღებინე ძმა. აღწონს? ბიჭო რა ვიცი მე რა ვიცი. თუ არ მოგწონს, ისა რა ქვია, დატუმი 100 000 შეახარჯე ძმა და 3 მილიონში დადე 2 მილიონში. ღირება ნეტა ამის ტუნინგი. არ ღირს 100 000 უნდა მაქსიმუმ. 100 000? აჰა. დაჟე მილიონ ნახევარში ცუდავს ვიღაცა. მილიონ ნახევრადად ცუდავს ვიღაცას. მოიცა. ტრანსპორტში შევიდეთ. ამ ოთიკომ რა ვერ გაყიდა ეს S60 უძი. რამდენში უდევს გააჩნია? 7 მილიონას. და დამელოდეს. ვიყიდი. იყიდება ფოტო ჩიპ ტუნინგი, კაი ვიდზე, კაი დისკებით, რამდენიმე მანათობელ დისკებით, აქვს კიდევ ნიჩიოები ფასი ბოლოა ძმა. 6 მილიონა ჩიპ ტუნინგის LS-ი კაია ხო? კი. იოშელვე, ო ამის ნომერი მგონია, ვინაა? ბიჭო, ხასან ეგ არ იცი, ის არის რა ქვია ჰა მე რო გაიყიდე 6 მილიონად სტოკი, მე რაც ჩვენ რაც ვიყიდეთ? 11 მილიონად? 6-ად. ხო არა, ჩვენ რო ვიყიდეთ 11 მილიონად ხო? ხო. როდის გაიყიდა ბიჭო ჩემ? ეგ ანუ ბიჭო, ვიღაცამ იმას აქნა იყიდა რა. სრაზუ დაატუნინგა და 15-ად დადო ეხლა. შვილები. არ ვიყავი თორე მე ვიყიდი. აუ ეს რა იაფია, ჩემი კარგი მოტყა. აუ ეს რა იაფია ბიჭო, ამის დატუნინგება, ბოზიშვილი.